თვითონ რა თქმა უნდა თვლიან, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არჩევნებმა ესეთ მშვიდ გარემოში ჩაიაროს, ასევე იყოს სამართლიანი და თავისუფალი. მე ცოტა დაგვიანებით მივედი და ამდენად პირველი კითხვა რაც იყო დასმული ამას ვეღარ მოუსწარი, მაგრამ ვისაუბრეთ წინა საარჩევნო გარემოზე, საარჩევნო კოდექსში შესაძლებლებზე. საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია, რომელიც მიღებული იქნა 4 დეკემბერს, არის სწორედ ჩვენი ორგანიზაციის ფასილიტაციით მომზადებული ევროპის საბჭოს ექსპერტებთან ერთად. ამიტომ მე ვფიქრობ დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმის შესახებ, რამდენად იყო საჭირო ამ დოკუმენტის მიღება, რა მდგომარეობაშია დღეს ქარტის საკითხი. ქაბატონი ნათია კობერძე, მაგალითად გახლავთ ქარტის ერთ-ერთი ხელმომწერი. ამიტომ დღეს დიდი გამოწვევა არის ქარტის საბჭოს წინაშე,